გამოშვიდობისათ, თქვენ უყურებთ პოლიტიკის ფორმულას, მე სოფო ზურაბიანი ვარ. ექიმი, დისტრიბუტორი, ჟურნალისტი. მოკლედ საზოგადოება მეორე დღეა არკვევს, რომელი პროფესიით ხდება გამონაკლისებში ყოფილი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე, რომელმაც ან საშვი გამიიღო, ან უსაშოდ გადაადგილდებოდა აკრძალვების მიუხედავად თბილისის ქუჩებში მანქანით. საკოორდინაციო საბჭოში ფორმულას მიერ გაგზავნილი კითხვა გაიცა თუ არა საშვი ფარცხალაძეზე უპასუხოდაა დარჩენილი. ოთარ ფარცხალაძე 2013 წლამდე ქვეყნის მთავარი პროკურორი იყო. ფიგურირებდა სპორტისა და ახალგაზრდობის ყოფილი მინისტრის ლევან ყიფიანის შეურაცხყოფის და ასევე ლაშა თოდრიას აუდიტის სამსახურის ყოფილი უფროსის გემახსოვრებად ცემის საქმეში. მისი სახელი ასევე უკავშირდება ციხის საგნიდან ვანო მერაბიშვილის გაყვანის ფაქტს. ფარცხალაძეს არ გაუმართლა. მისი გადაადგილების ვიდეო საკრებულოს წევრმა ლევან ხაბეიშვილმა გაავრცელა. მისი განცხადებით ეს ვიდეო 25 აპრილს 3 საათისთვისაა გადაღებული. შეგახსენებთ, რომ ამ დროს საგანგებო მდგომარეობა იყო ქვეყანაში და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება აკრძალული იყო. გამონაკლისი იყო დაშვებული საშვის მქონე პირებზე. ლევან ხაბეიშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ლევან. მე ვთქვი, არ გაუმართლა მეთქი ოთარ ფარცხალაძეს, რა მაინც და მაინც თქვენ გადააწყდით, ასე ვთქვათ, მაინც და მაინც თქვენ გადააწყდით აი თბილისის ქუჩებში. თქვენი გადაღებულია ეს ვიდეო, ლევან, თუ მოგაწოდეს. რომელი საათია, რა ხდება და მომიყევით მეტი ამ ვიდეოს შესახებ თვითონ, როდის არის ეს გადაღებული? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. იმ დღესვე გავავრცელე და იმ წუთასვე, როცა კი ეს ვიდეო გადავიღე, სხვათაშორის ვაკის პარკიდან ბრუნდებოდი, სადაც კალაძემ ეგრეთ წოდებული ნაგავსაყრელი მოაწყო იგი და მოქალაქეები აპროტესტებდნენ, იმიტომ რომ ნაგავი, რომელიც ვაკის პარკში ეყარა, აიღეს დასუსტების სამსახურის თანამშრომლებმა და მიიტანეს და ვაკის პარკში პირდაპირ ესე დაყარეს და შემდეგ ფოთლებს აფარებდნენ იმისთვის, რომ დაემალათ ნაგავი. ნუ აი ესეთ ვანდალურ აქტთან დაკავშირებით ვაკის პარკში ვიყავი, სადაც ანუ ადგილზე ვათვალიერებდი ამას, იქიდან წამოსული გადავეყარე ბატონ ფარცხალაძეს, ხო? მე როგორც საკრებულოს წევს, ანუ იმ ორგანოს, რომელიც აკონტროლებს მერიის მუშაობას, სანამ დედაქალაქის მერიის ერთი სამსახური მაინც იმუშავებს დედაქალაქში, გადაადგილების სრული და ლეგიტიმური უფლება მაქვს. შესაბამისად მე გადავაადგილდებოდი კანონის შესაბამისად, მით უმეტეს რომ ჩემს საქმიანობას, ჩემს პირად ვალდებულებას, მოვალეობას ვასრულებდი და ამ მოსობაში გადამეყარა ბატონი ფარცხალაძე. ის ნოთ ვინც იღებდა, დაგინახათ? როგორც კი დავინახე ეს ავტომობილი, ვიცანი ბატონი ფარცხალაძე და ასე ვთქვათ, გადავიღე ეს კადრი, მან გააჩერა ავტომობილი, ჩაწია მინა, დააპირა, ასე ვთქვათ, საქმის გარჩევა, როგორც მას ჩვევია, სავარაუდოდ, იმიტომ რომ ხელების ქნებიდან, მანერებით, ამას ჟესტიკულაციით, ამას ანიშნებდა, როგორც კი ჩავწიე ფანჯარა და ესე დამინახა, მაშინვე მოკურცხლა, პირდაპირ მნიშვნელობით გაიქცა ბატონი ფარცხალაძე. ახლა ეს იყო ის რა დეტალებში, ასე ვთქვათ, როგორც მოხდა ვიდეოს, ასე ვთქვათ, გავრცელება, თუმცა საზოგადოებას მე მარტივი კი ნახეთ, ამაზე მეტი დანაშაულიც ხდება, რა თქმა უნდა, ამაზე მეცაც აშაობენ, უბრალოდ ეს არის ილუსტრირება, აი მარტივი საშუალება, რომ საზოგადოებამ დაინახოს, როგორ ქვეყანაში გვაცხოვრებს მილიარდელი ოლიგარქი, ხო? ფაქტია, ფარცხალაძე, რომელსაც ბრალი ედება. აი ადამიანი გადაადგილდება, რატომ არ აქვს მას ამის უფლება, აი მითხარით კარგად. კი, საგანგებო სიტუაციის დროს, როდესაც ქვეყანაში მსუბუქი ავტომობილების გადაადგილება აიგზალა და დაიშვა მხოლოდ დისტრიბუციის ავტომობილები, სასწრაფო მნიშვნელოვანი, რაც არის ექიმების მიმართულება იყო დაშვებული, ჟურნალისტების მიმართულება და ნუ სამთავრობო ის ხალხი, ვინც მუშაობდნენ და ბიუჯეტთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას ღებულობდნენ და ასე შემდეგ. სხვა დედაქალაქში, ხო? არავინ არ უნდა მოძრაობდეს და ამ დროს მოქალაქე ფარცხალაძე, რომელიც ყოფილი პროკურორია, ყოველგვარი კანონ დარღვევით, ანუ მას არ ქონდა არანაირი საშვი, ვერ ეკნებოდა, ანუ თუ არ და ვითხოვთ, ხო, ამდენი დღეა განმარტებას დისტრიბუტორია, ნუ ალბათ ახლა სოციოქსელში ისიც გაჩნდა, ხო, რაღაცა ბოტასების ქურდი ფარცხალაძე, შეიძლება ბოტასების დისტრიბუციას ეწევა ქალაქში, ხო, რაღაცა ხუმრობაც იყო, ანუ დისტრიბუტორია, ექიმია, ძალოვან უწყებაში მუშაობს და არ ვიცით, ხო, რატომ გადაადგილდებოდა? ან ის რომ გადაადგილდება და კანონი ფეხებზე კიდია, მაშინ ჩვენს მოქალაქეებს 3000 ლარიან ჯარიმას რატო უწერენ, როცა მაგალითად აი მეუღლე უზის წინ, ან მაგალითად დაარღვია საგანგებო სიტუაციაზე. ადამიანები სამანტყოფოში ვერ მიდიოდნენ. რეგიონებში შეიძლება თბილისში ბევრმა კიდე კარგად ვერ აღიქვა, რომ აი 10 მეტრში მარკეტი აქვს. რეგიონებში რა ხდებოდა? აი მაგალითად გურიის რეგიონი რო ავიღოთ, ყველაფერს თავი დავანებოთ მე, სადაც კარგად ვიცი, ხო? აი ჩემი სოფლიდან, სოფელი დაბლაციხიდან ჩოხატაურში რომ ჩახვიდეთ, რამდენიმე კილომეტრია, ხო? 5-6 კილომეტრია რომ მაღაზიამდე მიხვიდე, იმიტომ რომ სოფელში არ არის, კაცო, იმის ფუფუნება, რომ ყველგან მარკეტები და მაღაზიები იყოს. ეხლა თქვენ როგორ
როგორ წარმოგიდგენთ იგივე სურებიდან როგორ უნდა ჩამოვიდეს ადამიანი მანქანის გარეშე ჩოხატაურის რაიონში რომ რამე იყიდოს აბა ორი კვირა არც ყალი დალიოს ესე იგი არ იყიდოს არც საკვები არ კონდეს აბა ორი კვირის განმავლობაში ვერაფერი სერვისი ვერ უნდა მიიღოს ეს დააკანონა გახარიამ და ამასობაში ეს ფარცხალაზე ესე გადაადგილდება ხო დღეს ხოთაშორის როცა მე ამ განცხადებას ვაბარებდი ათეულობით ადამიანი თქვენი ჟურნალისტები შეესწრენ ათეულობით ადამიანი იყო იქ რაღაცა ექსპრეს რაღაცა მიკროავტობუს ამოძრაებას სადაც განცხადები ჩაბარება შეგიძლია ადამიანს 3000 ლარიანი ჯარიმით კაცი რომელმაც თქვა რომ გავიგვიძე დილაც მოგვიანებით 12 საათის მერე აკრძალვა ყოფილა არ ვიცოდი და პირველის ნახევარზე გამოვე დამაჯარიმეს 3000 ლარი და სუ შემოსავალი არ მაქვს თვეში 3 ლარი 3000 ლარი როგორ გადაწყდა ერთი ბოკალი 3000 ლარი მაინც გადაიხადოს ყოფილმა პროკურორმა და ყველაფერს თავი დავანებოდი კი აბა ახლა ვერ გავიგე ერთი ახალგაზრდა ბიჭი რომელიც ჩემს წინ იყო სანამ განცხადებას ჩავაბარებდი ამ ფარცხალაძეზე ეხვეწებოდა პოლიციელს რომ მეუღლე ყავს მძიმე ავადმყოფი და სამართლებრივში რომ გადაიყვანოს წინა სავარძელზე უნდა დასვას და აი ამ ბიუროკრატიაში ჯერ ხომ მოვიდა ესე კახეთის ზატკეცილზე მერე ეს მიკროავტობუსი მარშრუტკა ხო იპოვა მერე ამ კაც ეხვეწებოდა და რავი ჩვენც იქ ვიყავი ტელევიზიები და როგორც იქნა 1 საათის მერე რაღაცა გაიარა პროცედურა და უთხრეს რა ეს წარმოადგენა ის წარმოადგენა წინ დაესვა ავადმყოფი მეუღლე და ფარცხალაზე გადაადგილდებოდა კი არა მარტო წინ ეჯდა თამხლები პირი ეს კიდე დამატებით კანონდარღვევა და მეტიც დაბურული შუშებით გადაადგილდებოდა ხო ნახევარ მილიონიანი Range Rover ეხა ასე პასიანი ავტომობილი როგორ გადაადგილდება მეორე საკითხია ფარცხალაძე რომელსაც რამდენიმე თვე იმუშავა პროკურორად და მისანაზღაურება რა ვიცი ჯამში ალბათ 60000 ლარი შეადგენდა 70 მაქსიმუმ როცა პროკურორი იყო გარდა იმისა რომ თქვენი დასკვნით კანონს არ ღვევდა ფარცხალაძე გარდა ამისა რაზე მიგანიშნებთ თქვენ ეს ფაქტი ქვეყანაში სისტემურ პრობლემაზე ხელშეუხებელ ადამიანებზე რაზე მიგანიშნებთ ეს ფაქტი მე აქედან მინდა კი მე წუხვარ და ვიზიარებ ყველა იმ პატრული ინსპექტორის უწესი ეს ადამიანების ასე ვთქვათ სოდოას ფაქტობრივად რომ ძიმემ მდგომარეობაში არიან ესეთი თაღლითი რომ გამოივლის ჩაუწევს ფანჯარას პატრულიო გააჩერებს და გადახედავს და იცით რა მე ოთარ ფარცხალაძე ვარ და საწყალმა პოლიციელმა ის კიტაიზორია შემთხვევას არიყოს და რა მოუვიდა მე პოლიციელს ნახეთ ხო უნდა გაატაროს მე კიდევ ამბობ თუნდაც აი ამ პოლიციელების დასაცავად აი იმიტომაც გადავიღე ის ვიდეო იმიტომაც გავასაჯაროა რომ იქნება ცოტა აზრზე მოვიდნენ ნუ თავს ლაპს ნუ ასხამ ჩვენს პოლიციელებს იმ მონა ყოველსაც არის ხო კანონი ყოველსაც არის ერთი და პატრული ყოველდღურად უყურებს ესეთ მოკრიმინალო ელემენტებს ფარცხალაძე ერთია და ქართულის რევის აქტივისტები ათასობით დადიოდნენ ქალაქში საცობი იყო ფაქტობრივად იმის საგანგებო მდგომარეობის დროს ხო და კეთილ სინდისია ადამიანებს გლეხებს ნორმალ ავადმყოფი ვერ მიყავდათ სამატყოფოში კაცო 150 უნდა დაგერეკა 2 საათი 3 მიცვალებულები ყავდა ხალხ სახში მიცვალებულები და ელემენტარულ რაღაცა პრობლემებს ვერ აგوارებდნენ იმისთვის რომ მანქანით ვერ გადაადგილდებოდნენ ხო და ამ დროს ეს კაცი ასე და კანონი რომ ფეხებზე კიდიათ აი ამას მაჩვენებელია ფარცხალაძე და ივანიშვილი რო ამ ქვეყანაში კანონი ამის მანიშნებელია და მეტიც ხალხს რა უთხრეს თქვენ თუ ამასო მეორჯერ დაარგვეთო 6 წლით თავისუფლებას აგიკვეთავთ ეს ხო სიგიჟეა ბიჭმა ესე იგი ცოლი მოიყვანა გული დაუნთო ხუთ კაცთან ერთად იქ რავი დისტანციას დასული იყო ხო და ამის გამო 15 თუ 20000 ლარი ჯარიმა დაუწერეს უყელას ჯამში რა სიგიჟეა და ამ დროს ვიღაცა ხა ვიღაცა ფარცხალაძე გადაადგილდება ისე რომ კაციშვილი ყურადღებას არ აქცევს ხო ვიღაცა ფარცხალაძე რას იტყოდით მის სტატუსთან დაკავშირებით ის იყო ყოფილი პროკურორი მე ჩამოთვალე საქმეები რომელშიც ის ფიგურირებდა მიუხედავად ამისა სამოქალაქო სექტორის ოპოზიციის საზოგადოების დიდი ნაწილის ასე ვთქვათ ფოკუსი ყოველთვის იყო მის დაუნჯელობის სინდრომზე მიმართული რა განაპირობებს ამას ეს პროკურორი ხალხო ეს დრო გადის ახლა ჩვენ სულელე 21 საუკუნეში ვცხოვრობთ ინფორმაციის ეპოქაში ვცხოვრობთ და ყველაფერი მარტივად გასაგებია ეს არ არის ყოფილი ეს არის ყოფილი კი არა და მოქმედი კრიმინალი ესე იგი ეს არის კაცი რომელიც მოქმედი მინისტრი ჩაიყვანა სარდაფში ამის ვიდეო მტკიცებულებები არსებობს ხო როცა მინისტრი ამაზე საუბრობს მოქმედი მინისტრი ჩაიყვანა სარდაფში აკაჩავა სემა აი ეს არის ფარცხალაძე ლევან ყიფიანის საქმეზე ამბობს ახლა თქვენ რამდენიმე ბიზნესმენმა დაადო ხელი დღგ-ის საქმეში რომ მან მოიპარა ასობით მილიონი ლარი
ეს არის დადასტურებული. ეს რამდენიმე ბიზნესმენი ამბობს ამას და უკაცრავად მიხეილ სააკაშვილს რაზე აქვს საქმე აღზრული, ხო? ვიღაცა ჩვენებამიცა რაღაცა პიჯაკების საქმეზე, რაღაცა ჩაი და ჩუსტები თურმე პრეზიდენტს რაღაცა ლარიანი ჩუსტი ჩააცვა თურმე აბანოში უკრაინის პრეზიდენტს, ხო? ამაზე რაღაცა საქმეები აღზრეს და ამასობაში კრიმინალი ფარცხალაძე, რომელმაც დადასტურებულად ასობით მილიონი ლარი მოიპარა და ბიზნესმენები ადებენ ხელს, მსხვილი ბიზნესმენები, ხო? უკაცრავად და ფეხებზე კიდია მეტიც ესე თაღლითურად გადაადგილდება. ეს აჩვენებს იმას, რომ ჩვენ ვცხოვრობთ მოროდიორობის ეპოქაში. ეს მარტო იმის მანიშნებელი კი არა, მან ერთი რაღაცა კანონდარღვევა და ჩაიდინა, არა, ქვეყანაში არის ბესპრიძელი. აი ასეთ დროსაც კი ხელისუფლება მზად არის, რომ გაძარცოს ჩვენი მოქალაქეები, კანონი მიუყენოს იმას, ვისაც უნდა და ვისაც არ უნდა, ესე გადაადგილდება. ეს არის ერთი ნათელი მაგალითი იმის, როგორ კრიმინალურ ქვეყანაში ცხოვრობთ. კანონი არ არის არც გახარიასთვის, არც ფარცხალაძისთვის, არც ივანიშვილისთვის, მათთვის არც კომენტატის საათია, მათთვის არის ფულის შოვნის საათი და ახლა მდიდრდებიან დამატებით, ხო? ჩვენ რამდენიმე кейსი ვნახეთ, პირბადეების საქმე ვნახეთ, ჩვენ ვნახეთ პროდუქტებთან დაკავშირებით, რომ კიტრი რო 50 ლარად ყიდულობენ და აბა 2 ლარი ნახევარი და 4 ლარი ღირს დანარჩენ საქართველოში, ხო? ზოგს რო ულტება კარტოფილი ლაგოდეხში გლეხს, უმძიმესი რეალობაა ქვეყანაში და ამ დროს ესენი კიდე ძარცვაზე ფიქრობენ, კანონდარღვევაზე ფიქრობენ, ფარცხალაძე ასე დედაქალაქში თავისუფლად გადაადგილდება. ეს არის კრიმინალური სახელმწიფო სამწუხაროდ და ერთიც მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და თქვა, როცა მთავრობა გამოვიდა თქვა, რომ მე ანტიკრიზისული გეგმა წარმოადგენდეთ. ანტიკრიზისული კი არა, ადამიანების შიმშილით დახოცვის ოფიციალური გეგმა წარადგინა გახარია, რომ თურმე 6 თვისზე 3 თვე ხო ადამიანები გააჩერეს. ახლა თურმე 6 თვის განმავლობაში ჯამში სანამ რამე გვეშველება მარტო და სანამ აზრზე მოვა ჩვენი ეკონომიკა ისედაც ჩამოქცეული და დანგრეული, თვეში თურმე ზოგმა 200 ლარად უნდა იცხოვროს, ზოგმა 50 ლარად და ზოგმა 100 ლარად. მიუხედავად იმ პირობებში, როცა კატასტროფულად გაძვირდა ყველა. ლევან, მე ახლა დაახსენდა თქვენი ჯგუფის საქმე და თქვენს დასაცავად მოსული, საგულ შემატკივროდ მოსული საკრებულოს წინ დასუფთავების სამსახურის წარმომადგენელი ქალბატონები. აი თქვენ ახლა ახსენეთ უკიდურესი, ლევან დავასრულებ კითხვას, უკიდურესი გაჭირდა ერება ახსენეთ საზოგადოებაში ამ ადამიანებს, მანამდეც მიზერული ხელფასი ჰქონდათ, ამის გამო დაიწყო მთელი ის დავით არაბაო, ასე განმარტავდით თქვენ, მაშინ 200 რაღაცა ლარი გამოსდიოდათ ამ ადამიანებს. რა სიახლეა ამ კუთხით? ამ ადამიანებს შეუნარჩუნდათ სავარაუდოდ ეს ხელფასი, მაგრამ შეუნარჩუნდათ ის მიზერული, რაც ჰქონდათ? თუ მოახერხეთ რაიმე ტიპის. კი, ანაზღაურება შეუნარჩუნდათ და ჩემი ინფორმაციით მათ ელაპარაკებოდნენ, რომ ხა გაუზდიან 30 ლარით, ამ ამბების მერე რაი მოდი 30 ლარით ახლა გაგიზდით, მერე გაგიზდით თურმე წლის ბოლოს რაღაცა კიდე დამატებით 20 ლარით. ვაჭრები კაცო, ხა ამ ხალხის 20 ლარზე და 30 ლარზე თავად რამდენი აქვს ანაზღაურება სიპებში, აიპებში, აი 5000 თბილისის სერვისების რაღაცა სააგენტო, აი 6000 ლარი აქვს ხელმძღვანელს. თბილისის ღამის ეკონომიკა გვარჯალაძეს მაგალითად 5000 ლარი აქვს ანაზღაურება. რაის გამის ეკონომიკა ხალხო? ხალხი შიმშილით იხოცება ოფიციალურად, უმძიმესი რეალობა გველოდება. და ამასობაში ჩვენ ესე იგი რას ვხედავთ, რომ ვიღაცას უთლია ლუკმას, რომ იცი რა შენ აი ბაი მოკლედ გეტყვით რა როგორ ქვეყანაში ცხოვრობ. დავით საგანელიძე ზოცა ძინავს 8 საათი ხო ძინავს მინიმუმ, აი რო ვთქვათ ხო, როცა ძინავს გამოიმუშავებს 300 ლარს. მისი ანაზღაურება ყოველთვის არის 25000 ლარი. გესმით რას ვლაპარაკობ? როგორი აცდენაა ყველაფერში? ესე იგი ქართული ოცრების ჩინოვნიკი ხო? ბატონის საგანელიძე ძილში ერთ დღეს ძილში შოულობს იმაზე მეც ვიდრე ადამიანს ეუბნები, რომ თერთოში იმყოფინე. ქალბატონი დასახმებულების ნაწილი, თვით დასახმებულის ნაწილი ლევან დღეს გახდა ცნობილი, რომ ანუ ისინი ვინც ფიზიკურ პირებთან მუშაობდნენ და ასეთი არის ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში, ვერ მიიღებენ იმერჯერად 300 ლარიან დახმარებასაც. ესეთი ინფორმაცია გვაქვს. 300 ასობით ადამიანზე. ჯერ ერთი გეტყვით, რომ ეს 300 ლარი არის დაცინვა. ესე იგი 6 თვეზე, 3 თვეზე როგორ გინდა 3 თვეზე გადავანაწილო და გინდა იმ 6 თვეზე, რომელსაც ისინი თვლიან. 6 თვეზე უწევს 50 ლარი თვეში. და ამასაც მიიღებთ მაისის ბოლოსო და იმას კი არ ფიქრობენ ეს სამი თვე ადამიანები როგორ მოვიდნენ. შია ხალხს, შია წყურია, რა ვიცი, უმძიმეს რეალობაში არიან ადამიანები. მაგათ რა გონიათ, იცი, Range Rover-ებით, Land Cruiser-ებით გადაადგილდებიან, ლამა შალვა კოსტუმს შეიძლებაენ, ისევე აი ბიუჯეტს ჭამენ მილიონობით ლარს, кайს ჭამენ, кайს ვამენ, მათი მეუღლეები, ნათესავები, ახლობლები ისევე გადაადგილდებიან ამ ძვირადღირებული ავტომობილებით, ხან რიგია McDonald's-თან, ხან Wendy's-თან, кай, მოკლედ, კარგად არიან რა ესენი რა.
მაგრამ ხალხი რომელსაც უკიდურესად უჭირს აი ამ ხალხს ეუბნება შენო წადიო და 50 ლარად ანუ დღეში ლარნახევრად გამოიყვებეო ყველა კარგად უნდა იყოს ლევან სახელმწიფოში რაც უფრო კარგად იცხოვრებენ ადამიანები კარგია ეს იმას არ ნიშნავს რომ ვიღაცა ცუდად რადგან არის სხვა ცუდად უნდა იყოს პირიქით სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე უნდა იყოს ორიენტირებული სისტემა რომელსაც ეს სახელმწიფო ქმნის მაგრამ ერთ რამეს გეტყვი ერთ რამეს გეტყვი იცით როდის ამ ჯარიმასთან დაკავშირებით ქართლადის ჯარიმას თუ ელოდებით გეტყვით, გეტყვით. არ მოვიკითხავთ მაშინ ჩინოვნიკების ოჯახის წევრების ქონებას, როცა კეთის ინდისიად იშოვიან და ქვეყანას მიხედავენ. მაშინ არ დაგვაინტერესებს, როცა გზარცვავენ, ყაჩაღობენ პირდაპირ მშობლები და ჩვენი, თქვენი გაჭირებული მოსახლეობის ხარჯზე და კისერზე მილიონებს შოულობენ. რა თქმა უნდა, დაუთვლით. და ფარცხალაძეს არ დაუთვალოთ პროკურორები და რო გადადგა და ორ დღეში 3 მილიონი ლარის ქონება დაიპყისა მან და მისმა ოჯახის წევრმა. აა არ დავთვალოთ? ამ თქვათ და თქვათ რომ ეცინა ის ჩვენ არ გვეხება? რას კი არ გვეხება უკაცრავად? ესენი არიან ქურდები, რაც შეიძლება ფარცხალაძის ჯარიმას 3000 ლარიან ჯარიმა კი არ დააქცეს ფარცხალაძეს, მაგრამ ეს 3000 კი არა მილიონები ფარცხალაძის ამბავია, ლევან. მაგრამ უნდა იყოს განცდა და სახელმწიფოში. კი ბატონო. ზუსტად აი ამის განცდა და მე მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ყველა პატრონ ინსპექტორს რომელიც კეთილ სიდისერად ემსახურებოდა და ემსახურება ამ დროის განმავლობაში ჩვენს ქვეყანას და უწევთ აი ამისთანა ვიგინდანას და კრიმინალებზე თვალების დახუჭვა. და ანუ 3000 ლარიანი ჯარიმა ან რეაგირება იმაზე რომ მას არ ქონდა საშვი და ისე გადაადგილდებოდა თქვენ. სხვათაშორის მე კალაძეს მოვისმინე დღეს. კი, კალაძეს მოვისმინე. თქვენ შემდგომ აქვენებთ ამას მაგრამ. კალაძეს მერმა და პირველად მოვისმინე სხვათაშორს უნდა აღვნიშნო. პირველად მოვისმინე მისგან ადეკვატური განცხადება. კალაძემაც დაადასტურა რომ მას არ ექნებოდა საშვი, დიდი ალბათობით არ ექნებოდაო და შესაბამისად არის დასაჯარიმებელიო. ამასაც ხაბეშვილი ყურ ეძახის. დიდი მადლობა ლევან. პირველად მოვისმინე მისგან მართლა ადეკვატური ისა რა, რა ქვია, პასუხი რომ ფარცხალაძე არის კრიმინალი და დააჯარიმონდა. მეორჯერ თუ ამას გააკეთებს, 6 წლით გაუშვებენ ციხეში. და თუ ამას არ აკეთებენ, მაშინ ყველამ გავიგოთ, ისედაც ვიცით, რომ ცხოვრობთ კრიმინალური ბანდის მართველობის პირობებში. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ დღეს დახარია იქნებოდა გომელაური ეს 300 ლარიანი ჯარიმა გამოწერონ. ლევან ხაბეიშვილი, აი ცნობილი ვიდეოს ავტორი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში, რომელმაც გაავრცელა როგორ გადაადგილდებოდა აკრძალვების დროს ოთარ ფარცხალაძე მანქანით თბილისის ქუჩებში და განცხადება, რომელზეც ახლა ლევანი საუბრობდა, რამდენიმე დღეა ვარკვევთ ორი დღეა ქონდა თუ არა საშვი ამ ადამიანს გადასაადგილებლად თბილისის ქუჩებში ამაზე პასუხი ჯერჯერობით ვერ მივიღეთ და აი რას ამბობს კალაძე თუ საშვი არ ქონდა სავარაუდოდ არ ექნებოდა უნდა დაჯარიმდეს ასეთია პასუხი კითხვაზე ქონდა თუ არა საშვი ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს მას ქონდა თუ არა ამის უფლება და საშუალება, ამის ინფორმაცია არ მაქვს, თუ არ ქონდა, სავარაუდოდ არ ექნებოდა, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაშინ რა თქმა უნდა უნდა დაჯარიმდეს. საჯარო ინფორმაცია დღეს თავრობის ადმინისტრაციას წერილობით მოსთხოვა კახა კოჟორიძე, პოლიტიკური გაერთიანება ლელო საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი კითხვას სვამს, რომელმა უწყებამ და რის საფუძველზე გასცა საშვი ყოფილი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის სახელზე. და თუ არ გაუცია, რა სახის სამართლებრივი რეაგირება მოხდა ამ ფაქტზე. კახა კოჟორიძე გვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით კახა, დღეს თქვენ იმყოფებოდით აგერ კადრებიც ნახეთ ადმინისტრაციაში. თქვენ რაზე მიგანიშნებთ ეს ფაქტი? ფიქრობთ თუ არა, რომ ეს არის სისტემური პრობლემა? მოგესალმები სოფო, მოგესალმებით ეს ტელემაყურებელს. დღეს პარტიამ ლელო საქართველოსთვის შეიტანა მთავრობის კანცელარიაში ოფიციალური განცხადება და ჩვენ ოფიციალურად მოვითხოვეთ ინფორმაცია ინფორმაციის გავრცელების შემდეგ გავიდა სამი დღეა პარცელ სახელმწიფო უწყებას არანაირი განმარტება არ გაუკეთებია აღნიშნულ საკითხზე ჩვენ არ ვიცით ჰქონდა თუ არა მას საშვი თუ ჰქონდა რომელმა უწყებამ გასცა და რის საფუძველზე გასცა ასეთი საშვი და თუ არ ჰქონდა რა სამართლებრივი რეაგირება ესეთი განმარტება მიუხედავად მაღალი საზოგადოებრივი ინტერესისა და მეთანხმებით რომ დღემდე არც ერთი უწყებიდან ჩვენ არ მოგვისმენია და სწორედ ამით იყო განპირობებული დღეს ლელოს ქმედება რომ ჩვენ შევიტანეთ იქ ოფიციალური განცხადება და ეს ინფორმაცია მოვითხოვეთ ამით იმის თქმა გვინდოდა რომ ფაქტებს არ დავტოვებთ რეაგირების გარეშე და დამერწმუნეთ რომ ეს ამბავი ესე არ ჩაივლის. ჩვენ აუცილებლად გავიგებთ, აუცილებლად მოუწევს ხელისუფლებას, სხვანაირად არ გაუვათ და არ გამოუვათ, აუცილებლად მოუწევთ რომ ან უპასუხონ საზოგადოებაში არსებულ კითხვებს, რომელმაც უწყებამ სახელმწიფო უწყებამ და რის საფუძველზე გასცა საშვი. ან მას შორის სავარაუდოდ ასევე მოუწევს ძემჯდომი დაჯარიმა.
და გაუსვა ხაზი. რაში არის პარტია რელო საქართველოს, რაში ხედავს მთავარ პრობლემას? მთავარ პრობლემას ჩვენ ცხალაძეში კი არ ხედავთ ამ შემთხვევაში. სისტემაში, რომელსაც ფარცხალაძე აძლევს უფლებას, რომელშიც ფარცხალაძეს აძლევენ უფლებას, რომ იმოძრაოს, ან უსაშუოდ, ან იმოძრაოს ისე, რომ ჯარიმა არ გადაიხადოს. თქვენ ამბობთ, რომ ფარცხალაძე განზოგადებულია ამ შემთხვევაში და ეს არის სისტემური პრობლემა, როცა ჩემთვის აკრძალულია რაღაც, როგორც საქართველოს რიგითი მოქალაქისთვის და დაშვებულია ყოფილი პროკურორისთვის. სისტემურ პრობლემას მიანიშნებთ? თქვენ ხედავთ, რომ ყოველდღიურად საქართველოს მოქალაქეებს რამოდენიმე მილიონის ჯარიმას უწევენ. ხო, 3000 ლარიანი ჯარიმა საკმაოდ მაღალი თანხა არის და ძალიან მძიმე მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს, აი მთელი წელი რომ მოსავალს ელოდებოდნენ, ვალები რო აიღეს, სათბურები რო გააკეთეს და ვიღაცას ყვავილების გაყიდვით რო უნდა მიეღო წლის შემოსავალი, ვიღაცას კიტრის გაყიდვით, ვიღაცას მარწვის და ხალხს რო ეს მოსავალი ულპება და ამ ჩინოვნიკებმა ისიც რო ვერ მოახერხეს რო ამ სოფლებიდან თბილისში მოსავალის ტრანსპორტირების ორგანიზება გაეკეთებინათ, ხო? აი ამ ვითარებაში ეს ხალხი თუ გადაადგილდებიან, დაჯარიმდებიან და ჩვენ ნახეთ მაგალითად თელავში დაჯარიმებული ტიტების გამყიდველი, ხო, რომელიც ამბობდა რომ ჩემი შულებისთვის მინდა წამალი რომ უყიდო პატარა ბავშვებს, იმიტომ უყიდი ტიტებს და ჩვენ ხედავთ ესეთი ხალხი ჯარიმდებიან, მაგრამ პატრიცემული ფარცხალაძე გადაადგილდება და მიუხედავად იმისა რომ ყველა ამაზე საუბრობს, არავინ უკაცრავდა ყურებს არიბერტყავს ხელისუფლებიდან და არათulis ანგარიშვალდება საზოგადოების წინაშე თავს რომ განმარტება გააკეთოს რა მოხდა. კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, აქ ჩვენ არ საუბრობთ ამ ფაქტზე როგორც განყენებული ამბავზე, ჩვენ საუბრობთ ყველა ქვეყანაში როგორი განვითარებული და დემოკრატიული სამყარო იყოს ის, ყველა ქვეყანაში არსებობენ ადამიანები, რომლებიც კანონს დაარღვევენ და არღვევენ, ხო? უბრალოდ ისინი უნდა დაჯარიმდნენ, ამ პასუხი. თქვენ ითხოვთ რეაგირებას, მოკლედ რა გაკეთდა ან რა გაკეთდება? რა თქმა უნდა. და აი ახლა მინდა გითხოთ ასეთი რამ, ახლა თვითონ ფიგურასთან დაკავშირებით, ოთარ ფარცხალაძის ფიგურასთან დაკავშირებით, თქვენ რიგითი ჩინოვნიკი რომ გენახათ დაბალი რანგის, ალბათ ასეთ რეაგირება ამას არ მოყვებოდა, არც ლევან ხაბეიშვილი გადაიღებდა ალბათ ამ ვიდეოს, არც თქვენ წახვიდოდით, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციაში, მაგრამ თვითონ ფიგურა ოთარ ფარცხალაძის ალბათ კიდევ უფრო სხვა სურათს უქმნის ამ კონკრეტულ შემთხვევას. აი რატომ ოთარ ფარცხალაძის ირგვლივ ასეთი ხმაური? რატომ? აი კიდევ ერთხელ ოთარ ფარცხალაძის ნაცვლად ხრო ყოფილიყო სხვა რომელიმე ჩინოვნიკი, რომელსაც კანონის საფუძველზე არ ეკნებოდა გადაადგილების უფლება და მას მაინც უკანონოდ მიცემდნენ ამის უფლებას, ჩვენი მოქმედება იქნებოდა იგივე. მე კიდევ ერთხელ უსამხას რომ კანონის წინაშე უნდა იყოს ყველა ადამიანი თანასწორი. ეს არის თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო საფუძველი და როგორც ჩანს ეს საფუძველი ალბანი რაც არის. ხო, აი რაღაც კითხვას რო სწავლობ, ალბანი უნდა ისწავლოს ჯერ და სახელმწიფოს მართვას რო ისწავლოს. ყველა ადამიანი კანონის წინაშე არის თანასწორი, მაგრამ ოთარ ფარცხალაძის წინასაქმეები, როცა საზოგადოებას ჰქონდა ბევრი კითხვა ამ საქმეებში, მაგრამ რეაგირება ვერც ერთ ჯერზე ვერ დაინახა, ეს ამძაფრებს თუ არა სურათს ამ ადამიანის ირგვლივ? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმებით, ეხლა ეგ ცალსახად, რა თქმა უნდა, ხო, დაწყებული მისი გენერალურ პროკურორად დანიშნიდან თუ არჩევიდან, იქიდან მოყოლებული მა ამ ადამიანს უკავშირდება, ხო, მთელი რიგი კითხვები სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უფროსთან დაკავშირებით, ხო? ის პასუხისგებაშია მიცემული, მაგრამ არ დაადგა საშველი რომ სასამართლოს დაესრულებინა ეს საქმე და გრძელდება და იჭინჭიანურდება, ხო? ჩვენ ერთის მხრივ დავინახეთ, ხო, იანვარ-თებერვალში მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძეს მაგას ყოველ მეორე დღეს დაატარებდნენ სასამართლო დარბაზში. მაშინ როდესაც ბატონი ფარცხალაძე თვეები გადის და იმ საქმეზე, რომელზეც ვიდეო მტკიცებულება არსებობს ასევე, ხო? ის სასამართლოში არ დადის, ხან რა გამოგონილი მიზეზით, ხან რა გამოგონილი მიზეზით. ასევე არის სხვა შემთხვევა, რაღაცა ადამიანის გატაცებაზე იყო და სარდაფში ჩაყვანაზე საუბარი. მე არ ვარღვევ მის უდანაშაულობის პრეზუმფციას, მაგრამ ეს კითხვები არსებობს მასთან მიმართებაში და სისტემა ამ კითხვებზე პასუხს არ სცემს, არ რეაგირებს. და იმიტომ არ რეაგირებს, რომ ის არის ბიძინა ივანიშვილთან დაახლოებული ადამიანი, ყველა მიწის მის ოჯახთან დაახლოებული ადამიანია. და სწორედ ამაშია პრობლემა, რომ გლეხი საწყალი გაჭირებული ადამიანი იჩაგრება და ხელისუფლებასთან დაახლოებული ადამიანი რუსთაველის გამზირზე სეირნობს. 2600 წლის წინ სოფო ძველ საბერძნეთში ერთმა ჩუიანმა ადამიანმა ესეთი რამე თქვა, რომ კანონი გავს
ობობის ქსელს, სადაც სუსტი და დაჩაგრული გაებმევა და მსხვერპლი გახდება ობობის, ხოლო ძლიერი, რომელიც ამ ქსელში მოხვდება, თავს დააღწევს, გაგლიჯავს, ხო? აი 2600 წლის წინ რა სტანდარტიც არსებობდა მაშინდელ საზოგადოებაში, ნუ თუ არ შეიძლება 21 საუკუნის საქართველოში უკეთესი სტანდარტი არსებობდეს, ხო? და ჩვენ როგორღაც შევერჩიოთ იმას, რომ ყველა უნდა ვიყოთ თანასწორი კანონის წინაშე. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ ავაშენებთ ისეთ სახელმწიფოს, როგორიც გვინდა რომ ავაშენოთ. არ გამოვა სხვანაირი საკოორდინაციო საბჭოსგან პასუხს პირველ რიგში ქონდა თუ არა მას საშვი და რა ვადა გაქვთ მიცემული თქვენი აზრით, უნდა იყოს თუ არა უკვე პასუხი ოდიოზურ კითხვაზე. ორი დღეა ისმება საზოგადოების მხრიდან ეს კითხვა, ბოლო-ბოლო ქონდა თუ არა ამ კაც საშვი, ან თუ არ ქონდა, რატომ არ დაჯარი და ან თუ ქონდა, რატომ არ ამბობენ, რა სტატუსით ქონდა. მინიმუმ კითხვაზე პასუხი უნდა მიიღოს თუ არა საზოგადოებამ, თქვენი აზრით. ამ დროის განმავლობაში უნდა მიიღო თუ არა. აუცილებლად გარწმუნებ ამ კითხვებზე, აუცილებლად მოუწევთ პასუხის გაცემა. ჩვენ დაველოდებით გარკვეული პერიოდი. თუ ამ პერიოდის განმავლობაში არ იქნება პასუხი გაცემული ამ საზოგადოებაში არსებული კითხვებზე, მე არ გამოვრიცხავ არც იმას, რომ ჩვენ სასამართლოში სარჩელის შეტანის ეტაპზეც გადავიდეთ და ლელომ შეიტანო სარჩელი სასამართლოში ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა მე მაინც იმედი მაქვს, რომ ეს იმდენად ცალსახა ამბავია, იმდენად მარტივი და ხელისგულზე არის ყველაფერი, რომ მე ვფიქრობ მაინც მოუწევთ პასუხის გაცემა. ეს პასუხი რა თქმა უნდა არც ერთ შემთხვევაში არ იქნება დამაკმაყოფილებელი იმ თვალსაზრისით, რომ ყველა ვარიანტში მათ მოუწევთ უკვე ჩადენილი დარღვევის უკაცრავად და გაправება, ხო? და სხვათა შორის ეგან მინდოდა იმის თქმა და გამიწდა აზრი, რომ სოფო მხოლოდ ფარცხალაძის ქმედება კი არ არის აქ პრობლემა, გასაგებია რომ სისტემური ფაროზია, მაგრამ სამართლებრივი თვალსაზრისით მინდა ერთ რამეზე გავამართლო ყურადღება. არსებობს სისხლის სამართლის კოდექსის 342 მუხლი, რომელიც ამობს, რომ დანაშაულია სამსახურებრივი გულგრილობა, ანუ ის პოლიციელი და თანამდებობის პირი, რომელიც ვალდებული იყო, რომ რეაგირება მოეხდინა ამ ფაქტზე, აი მაშინ ვერ დაინახეს, ხო? ვერ დაინახეს, მაშინ დაუშვათ, შევყვეთ ამ მსჯელობაში, მაგრამ ხო გავრცელდა საჯაროდ ეს ინფორმაცია. ვალდებული იყო სისტემა ამაზე რეაგირება მოეხდინა და ის ვინც თავისი სამსახურებრივი ვალდებულების მიუხედავად ამაზე რეაგირებას არ ახდენს, სავარაუდოდ თავად ჩადის დანაშაულს, იმიტომ რომ პირდაპირ წერია ეს სისხლის სამართლის კოდექსის 342 მუხლში, რომ მოხელი ან მასთან გათანაბრებული პირი, რომელიც გულგრილად ეკიდება თავის სამსახურებრივი მოვალეობას და ამით ზიანს აყენებს სახელმწიფო ინტერესს, და სახელმწიფო ინტერესი ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს, ხო? კანონის წინაშე ყველა თანასწორობის პრინციპის უზრუნველყოფა, კანონის უზენაესობის დაცვა. აი ამას აყენებს ზიანს, ამ შემთხვევაში თავად ჩადიან დანაშაულს და ბევრად უფრო მძიმე დანაშაულს, ვიდრე თავად ოთარ ფარცხალაძე ჩადიოდა დარღვევას. დიდი მადლობა. აი კითხვა მაქვს ასეთი, ახლა გახა თქვენთან იურიდიული ტერმინი განმარტეთ, აი ცოტა ხნის წინ და იურიდიულად მინდა კითხოთ, თვითდასაქმებული ამის დღეს ასე ჩაშლა მოხდა, რომ თვითდასაქმებული, რომელსაც იურიდიული პირი ასაქმებს და თვითდასაქმებული, რომელსაც ფიზიკური პირი ასაქმებს, ხელისუფლებამ არ აიღო ვალდებულება ადამიანებზე, რომლებიც ფიზიკურ პირებთან მუშაობდნენ და ფაქტობრივად იმ 300 ლარის გარეშეც დატოვა, რომელსაც დაპირდა პარასკევს ხელისუფლება ამ ადამიანებს. როგორ აფასებთ ამ ფაქტს? პირველ რიგში სოფო იმას ვიტყვი, რომ ჩვენ 24 აპრილს ან პარასკევს არ მოგვისმენია მთავრობის ეკონომიკური გეგმა, ეს იყო ოცნების წინასაარჩევნო გეგმა და ამას ეკონომიკურ გეგმასთან და ეკონომიკურ განვითარებასთან საერთო და კავშირი არაფერი არ ქონდა. თქვენ თუ მიაქცევდით ყურადღებას, ყველა ძირითადი დანაპირები თუ რაღაცა პროგრამა უკავშირდებოდა ექვსზე იყო გათვლილი? ახლა ზუსტად რატო მარტივი კითხვა შეიძლება, რატო 6 თვე? იმიტომ რომ 31 ოქტომბრამდე ზუსტად არის 6 თვე დარჩენილი. არჩევნების დღემდე. რა თქმა უნდა, ეს არის საარჩევნო პროგრამა და არანაირი ეკონომიკური განვითარება, ეკონომიკური ხედვა, რაღაცა დიდი პროექტები აი ამ PowerPoint პრეზენტაციაში ჩვენ ვერ მოვისმინეთ. და ეხლა თქვენ სოფო რასაც კითხულობთ, ხო, რაღაცა ფიზიკური პირების თვითდასაქმება, რამენად არის თვითდასაქმება თუ იურიდიული პირები უნდა იყოს, იურიდიული პირები უნდა ასაქმებდნენ. და ძალიან ბევრი ესეთი კითხვები არსებობს, უჩნდებათ ჟურნალისტებს, მე დღეს თვალს ვადევნებდი და საოცრება კიდევ ერთი რა მინდა გითხრათ, რომ აი ამ კითხვებზე როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, მაგრამ ამ ხელისუფლების პირობებში არაფერი უცნაურობა არ გამიკურდება. ამ ყველა კითხვაზე არ არსებობს სამართლებრივი აქტი, აი ნორმატიული აქტი, იურიდიული დოკუმენტი, სადაც ჩვენ წავიკითხავთ და გავიგებთ რა დაადგინეს, რა განსაზღვროს. ესეთი დოკუმენტი არ არსებობს.
ვის შეუძლია თბილისში წასვლა, ვის უკან დაბრუნება, რა დროს, რომელ საათზე, როდის რაიკეტება, იურიდიული დოკუმენტი ამის შესახებ არ არსებობს და თქვენ მოისმენთ სხვადასხვა სახელმწიფო უწყების წარმომადგენლების ზეპირ განცხადებებს ამასთან დაკავშირებით და რო შეეკითხო თქვენი ეს ზეპირი განცხადება და ზეპირი პასუხი რას ეფუძნებაო? აი რას გიპასუხებენ? ძალიან მაინტერესს. აი როცა გეყოლებათ ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი არ ვიცი თქვენ ეთერში თუ კადრულობენ მონაწილეობას. დაუსვით ესეთი კითხვა, რომ აი რაღაცა კონკრეტული. მიტყოდი გაურბიან ჩვენს ეთერს პირდაპირ ეთერებს არ მოდიან. ეს კიდე ცალკე პრობლემაა, რომ კრიტიკულ მედიას ისინი თავს არიდებენ, იმიტომ რომ ეშინიათ კრიტიკული კითხვების და ამ კითხვებზე პასუხები არ აქვთ და ცხადია ისინი გაურბიან ამ კრიტიკულ კითხვებს. მაგრამ რას ვამბობ, აი ნებისმიერ ეთერს გადახედეთ ჟურნალისტები სამერ კითხავს, რომელიღაცა ჩინოვნიკი ერთს ამბობს, მეორეს ამბობს, რატო? იმიტომ რომ არ არსებობს სტანდარტი, არ არსებობს იურიდიული დოკუმენტი, სადაც წაიკითხავს დაინტერესებული პირი და გაიგებს პასუხს. ლელო საქართველოსთვის აი ამ საგანგებო პერიოდის განმავლობაში ყველა ჩვენს მოქალაქეს თავაზობს უფასო იურიდიულ კონსულტაციას ამ საკითხებთან დაკავშირებით. როგორც მოქალაქეები მე და ჩვენ სხვა იურისტები უსამენ კითხებს, სოფო ერთ რამეს ვიტყვი, რომ როცა გვინდა ამ კითხებზე პასუხი გავცეთ, რა თქმა უნდა ჩვენ უნდა დავეყროდოთ ხელისუფლების იურიდიულ დოკუმენტს, მაგრამ ესეთი იურიდიული დოკუმენტი არ არსებობს. ეს არის აი ამ ყველაფრის ძალიან დიდი აბსურდი, რომ იურიდიული დოკუმენტის გარეშე წარმოუდგენელია განსაზღვრო ვის რა დახმარება უნდა გასცეს. ამგერად არსებობს პრეზენტაციები PowerPoint-ში ალბათ გაკეთებული. დიდი მადლობა, მადლობა ხალხო, მესმის. იურიდიული ჩარჩოები. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ძიძები, მძღოლები, დამლაგებლები, ოჯახის დამხმარეები, ყველა ვინც ფიზიკურ პირებთან მუშაობდა, დახმარების გარეშე რჩება. თავრობის პრეზენტაციიდან მესამე დღეს გაირკვა, რომ ისინი ერთჯერად 300 ლარსაც ვერ მიიღებენ. ხელისუფლება თვით დასაქმებულებს იურიდიულ და კერძო პირებად დასაქმებულებად ყოფს და ოჯახიდან წარმოდგენილ წერილს მაგალითად, რომ ეს პირი ნამდვილად მუშაობდა მათთან, აი მაგალითად ძიძად, დასტურად არ მიიღებს, მხოლოდ იურიდიული პირის მიერ გაცემულ ცნობას დაეხმობა. თვით დასაქმებულებისთვის 300 ლარით ერთჯერა და დახმარებისთვის თავრობის ინფორმაციით ბიუჯეტიდან დაახლოებით 75 მილიონი ლარის გამოყოფა იგეგმება. არადა გიორგი გახარი ამ ბრიფინგზე პარასკევს თქვა, ახლა ვართ ფაქტობრივად ომში, ამიტომ ხელისუფლება ადამიანებს არ გაარჩევს, ანუ არაფორმალურად დასაქმებულები მარტივად მიიღებენ დახმარებას, როგორც კი შეძლებენ დაადასტურონ რაიმე სახის შემოსავალიო. ნახოთ რას ამბობდა პრემიერი პარასკევს და რას ამბობს დღეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე. არაფორმალურად დასაქმებული უმარტივესი გზით, როგორც კი შეძლებს დაადასტუროს რაიმე სახით შემოსავალს. ეს შეიძლება იყოს მაგალითად დამლაგებლისთვის ორგანიზაციის წერილი, სადაც ის ალაგებდა. ჩვენთვის ესეც საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ესეთი სოციალური დახმარება გავცეთ. იურიდიული პირის მიერ უნდა იყოს აუცილებლად ცნობა გაცემული. იმ შემთხვევაში, თუ მძღოლად მუშაობდა ან ტაქსის მძღოლი იყო, ამ შემთხვევაში ლიცენზია ნებისმიერი სახის მუნიციპალური დაწესებულებიდან, ნებისმიერი სხვა დაწესებულებიდან ცნობა, რომ ის მუშაობდა ტაქსის მძღოლად, იქნება საკმარისი, თუმცა თუ ის მძღოლად მუშაობდა ოჯახში, ოჯახის წერილი სამწუხაროდ არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ამ დახმარება მიიღოს. თვით დასაქმებულები. ამ ერთი შეხედვით ზოგადი ტერმინის მიღმა ათასობით უსამსახურო დარჩენილი ადამიანია. მაგალითად ინგა სიჭინავა, სამი შვილის დედა, ცხოვრობს უკიდურეს გაჭირვებაში და საგანგებო მდგომარეობამდე სხვისი სახლების დალაგებით არჩენდა შვილებს. შევიხედოთ ამ ადამიანების სახლებში, რომლებიც ნამდვილად ულუკმაპურო დარჩნენ. ინგა სეჭინავა გვერთვება პირდაპირ ეთერში ახლა და გვეტყვის მეც, როგორ ცხოვრობს, რა პრობლემები შეუქმნა მას საგანგებო მდგომარეობამ და ასევე გვეტყვის იმას, ჰქონდა თუ არა ამ 300 ლარის დახმარების იმედი, თუნდაც ერთჯერადად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ჩვენი ხმა არ ისმის? ჩემი ხმა არ გესმით? ინგა, აბა, ეხლა ვცადოთ იქ ტექნიკურად. მე თქვენი მესმის, მაგრამ წამყვანი ხმა არ მესმის. მე წამყვანი ვარ, ინგა. მოგესალმებით, მე სოფო მქვია. გამარჯობა. გამარჯობა, ინგა. სასიამოვნოა პირველ რიგში რომ გვერთვებით. კითხვა მაქვს თქვენთან ასეთი, 300 ლარი ერთჯერადი ქონდათ ამის იმედი რომ მიიღებდით და რამდენად საჭირო თანხა იყო ეს თქვენთვის? იმედი ნამდვილად არ მქონდა, იმიტომ რომ ჩაწერა არა გაქცო და ყველაფერზე უარი მითხრეს ამ განცხადებამდედაც. მომიყევით, როგორ ცხოვრობთ ინგა? აი, რამდენი შვილი გყავთ, სად ცხოვრობთ, რითი ირჩენდით თავს, ახლა როგორ ცხოვრობთ? მომიყევით თქვენ შესახებ. მე თვითონ ფონიჭალაში ქვემო ფონიჭალაში ვცხოვრობ. ვალაგებდი სახლებს და ამით ირჩენდი თავს.
შვილი რამდენი ხართ ინგა? სამი შვილი მყავს, სამი ბიჭები. თვეში რამდენ სახს ალაგებდით ინგა? ზოგჯერ 3, ზოგჯერ 4, ზოგჯერ საერთოდ არა. გააჩნია როგორ დამიკავშირდებდნენ ისეთ სახლებს ვალაგებდი მე პატრონაები რო არიყვნენ ბავშვებთან ერთად მიდიოდი. ბავშვებთან მიყავდათ როცა სახლებს ალაგებდით? დიახ, დიახ. რატომ დამტოვებელი არ გყავთ ინგა? არა, არა. შემოსავალი რომელსაც იღებდით ძირითადად რაში მოიხმარდით ამ შემოსავალს საკვებად ბავშვების ალბათ? საკვებად და ქირა და კომუნალური, მაგრამ ბოლომდეც ამყოფნიდა სულ ვარლებში ვიყავი. სოციალური არა მაქვს. რატომ არ გაქვთ ინგა სოციალური დახმარება? სოციალური გამიუქმეს მესამე შვილი რო შემეძინა მეორე წელში. რატომ? საფხულს ესე იგი. არ ვიცი, მეც არ მიშულარ მე. ინგა, ანუ თქვენ ახლა საგანგებო მდგომარეობა რაც გამოცხადა, მას შემდგომ ინგა, რითი ცხოვრობთ, რა შემოსავალი გაქვთ? გაქვთ თუ არა რაიმე საერთოდ? ანუ საგანგებო მდგომარეობის შემდგომ სახლებს ვეღარ ალაგებთ. ეს არის თქვენი რეალობა, ხო? დიახ. დიახ, დიახ. და რითი ცხოვრობთ ინგა? რითი ცხოვრობ და გამოჩნდა ისეთი კეთილი ადამიანები, რომელსაც ერთჯერად დაგვეხმარეს და ამით კოვიდში გავიდა ფორმულას ეთერში სიუჟეტი და ამის შემდგომ თქვენ დაგიკავშირდათ ადამიანები, ვიცი ეს მეკერძო პირები და გარკვეული ასე ვთქვათ, ხელი გაგიმართათ. იყო თუ არა სახელმწიფოს მხრიდან რაიმე დახმარება? არანაირ, მე თვითონ კალაძის გვერდს მიმართე და მაშინ გამგეობა და წარმომადგენლები დამიკავშირდნენ და დამტირდნენ, რომ ფირასას გადამიხდიდნენ. დამინიშნეს ზედაპირულად სოციალური, სადაც ორ პურს ვიღებ. დღეში ორი პური. დიახ, და იქ იყო რაღაცა ქარში და წვნიანი, მაგრამ მე სურათებით მივეცი თქვენ წარმომადგენლებს, როცა სიუჟეტი მოამზადეს, რომ ის საკვები 24 საათი დამიჯერეთ 4 ადამიანს კი არა, მთელი დღე ერთ ადამიანს არ ეყობა 24 საათის განმავლობაში გულისხმობ. ორი პური დღეში და ერთი ქაში. ეს არის საკვები ქაში და რაღაცა ზოგჯერ წვნიანია, რისი ხან რისი და ხან რისი. ინგა, 300 ლარი რომ მოეცათ თქვენთვის თვით დასაქმებულად რომ ეღიარებინეთ, რამე სახსარი არის თქვენთვის 300 ლარი მნიშვნელოვანი თანხაა? ძალიან დიდი მნიშვნელოვანია. კომუნალურებს და ელემენტარულ პურის ქვილს მაინც ვიყიდიდი ბავშვებისთვის. კომუნალურებს დავფარავდი, აი რასაც ჭირდება ბავშვებს კომუნალურების გარეშე, შუკი და გაზის უმისოთ როგორ იქნება არსებობა და აი პურს ვიყიდიდი, პურის ქვილს ბავშვებს. საგანგებო მდგომარეობის დროს როგორ ცხოვრობთ ინგა? ანუ თქვენი დღის წესრიგი, დღის გრაფიკი როგორია? ანუ ყოველთვის ხართ ბავშვებთან ერთად, იძულებული ხართ რომ მარტო დამტოვებელი არავინ არ გყავთ როგორც მეხვდი? არა, არა. საგანგებო მდგომარეობა რომ გაუქმდება, ისევ ეცდებით იპოვოთ სახლები, რომელსაც დაალაგებთ, ამას გააგრძელებთ. რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა ეს როდის იქნება ამ ვირუსების გამო კიდე საეჭოა ვინმეს დაუძახოს ამ შემთხვევაში? ამ ზაფხულისთვის ნამდვილად არ ველოდები ასეთ სამუშაოს. თქვენ ხვდებით რა გულისხმობ? ხდები ინგა, აი თქვენ გაქვთ საშუალება ახლა მიმართოთ ხელისუფლებას, გამგეობას, არ ვიცი, აი რა არის თქვენი მთავარი საჭიროება ამ ეტაპზე და სოციალური, მე მგონი ბავშვი ტირის და თქვენ ხელს გიშლით ახლა ჩვენ ამ ყველაფერში. უბრალოდ თქვენი სურვილი მითხარით და ბავშვს მიხედეთ, ჩვენ კიდე უფრო ხელს გიშლით. ჩემი სურვილი ისაა, რომ სოციალური გამომნიშნოს და ქირა გადამიხადოს სახელმწიფო, რომელიც მეკუთვნის ჩაულებრივად სოციალურ დაწესებულებას. და მეც მეკუთვნის. და აი ამას ვითხოვ, რომ ქირა დამიფარონ და სოციალური დამინიშნონ. დიდი მადლობა ინგა. მოდი შევხვდი კიდევ ერთხელ ჩვენ ხელი შეგიშალეთ ყოველდღიურ რეალობაში. როგორ გიკაცრებათ? ჩვენ ვეცდებით რომ თქვენი რეალობა მივიტანოთ გადაწყვეტილების მიმღებამდე. მეტი ჩვენ სამწუხაროდ და არაფერი შეგვიძლია. მადლობა ინგა. მადლობა რომ იყავით ჩვენ სტუმარი. ინგა სიჭინავა არ არის ერთადერთი, ელენე მეკალუაშვილი ახლა ჩვენი სტუმარი, რომელიც თავის ისტორიას მოგვიყვება. ელენე, შეიძლება ითქვას, რომ ასევე საგანგებო მდგომარეობის შემდგომ დარჩა უმუშევარი, ვინაიდან ისიც სახლებს ალაგებდა.
Elene საწყავს ოჯახი, მასაც რასაკვირველია ჭირდება შემოსავალი და მისთვისაც დაბირებული ერთჯერ ადის ამასილა არის ავარაუდოდ იქნებოდა შეღავათი. Როგორც თქვენ წინა ადამიანის განმოისმენეთ, ინგა სიჭინავა ამბობს, რომ სამასლარად პურის ფქვილს მაინც იყიდდა. საგანგებო მდგომარეობა არავინ იცის გაგრძელდება თუ არა კიდევ მაისის შემდგომ, მაგრამ როგორც კალბატონი ვარაუდობს, ზაფხულში სახლში დასალაგებლად მას ბევრი მსურველი არ ეყოლება რომ შეუშვას. ბავშვებთან ერთად მიდის ინგა სიჭინავა, როგორც თავად ნახეთ, და სახლების დასალაგებლად ეს არის მისი ერთადერთი შემოსავლის წყარო. ის ამბობს, რომ მიმართა დასახმარებლად კონკრეტულად კალაძის გვერდი ახსენა მან, მაგრამ თქვა, რომ დაბირდნენ შემწეობას, თუმცა შედეგად მიიღოს ის, რომ ორი პური აქვს დღეში, ქაში და საჭმელი, რომელიც პრინციპში ოთხი ბავშვი, ოთხი სულისთვის, ანუ ბავშვებთან ერთად მისთვის საკმარისი არ არის. Ელენე მეკალუაშვილი ახლა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ელენე. მოგვიღებით თქვენი ისტორია. პირველ რიგში მე სოფო ვარ. თქვენ ელენე, მითხარით მეტი თქვენ შესახებ, საგანგებო მდგომარეობა, როგორ აისახა აი თქვენ სპირად ცხოვრებაზე, რას აკეთებდით მანამდე და გაქვთ თუ არა შემოსავალი ახლა? ელენე, გონი ჩვენი ხმა არ ესმის ტექნიკურად, თუ გავასწორებთ ამას? ეხა მესმის, დიახ. ელენე, აი თქვენი ისტორია რომ მომიყვეთ თქო, აი რითი ირჩენდით თავს მანამდე, რით ხართ დაკავებული, საგანგებო მდგომარეობის დროს რა არის თქვენი შემოსავალი? ისმენთ. საგანგებო მდგომარეობამდე თავს ვირჩენდი სახლების დალაგებით, სახლებს ვალაგებდი და ესე ვაჩენდი ჩემს შვილს და ჩემს თავს და каранტინის დროს ორი თვეა უკვე სახლში ვზივარ და ჩემი შემოსავალი არც ერთი თეთრი არ არის. ორი თვის განმავლობაში სოციალურის გარდა დამატებითი შემოსავალი არ გაქვს. ორი თვის სოციალურის გარდა. თქვენ ხართ მხოლოდ მარჩენალი ოჯახის, ელენე? დიახ, მარტო ვზრდი ბავშვს. რა მითხარით, იცით, აი 300 ლარი, რომელიც დაპირდა სახელმწიფო თვითდასაქმებულებს, მაგრამ თქვენ სამწუხაროდ ამ კატეგორიაში ვერ მოხვდით, იმიტომ რომ ვერ ასაბუთებთ ამას. თქვენი აზრით ეს სამართლიანია, რომ თქვენ ვერ მოხვდით ამ კატეგორიაში? და რამდენად შემწეობა იქნებოდა თქვენთვის თუნდაც ეს 300 ლარი ერთჯერადი? რა თქმა უნდა, სამართლიანი არ არის, იმიტომ რომ ჩემნაირად ძალიან ბევრი ვერ მოხვდა ამ სიაში. არც 300 ლარი არ მიმეჩნია სწორედ, იმიტომ რომ 300 ლარი არაფერში არ ყოფნის ადამიანს. მე პირადად ქირით ვცხოვრობ, ქირის ფულადაც არ მყოფნის ეს 300 ლარი. ელენე, აბა, აი თქვენ შემთხვევაში ბევრი ადამიანია ასე, ვინც უსახსრო დარჩა. თქვენი მოთხოვნა რა არის სახელმწიფოსადმი, რომელშიც ცხოვრობთ? აი თქვენ ითხოვთ პრინციპში ან სამსახურს, ან რაიმე ტიპის შემწეობას, იმიტომ თქვენ მანამდე თქვენი შემოსავლით ირჩენდით თავს. ჩვენი წოვანების ადამიანებს სამსახურებში აღარ იღებენ ახლა და იძულებული ვართ ასეთ სამსახურებში ვიმუშაოთ, სახლები ვალაგოთ და ასე შემდეგ. და სრულფასოვანი კვების რაციონი აქვს ბავშვს? ორი თვეაო, არაფერი მიმიღიაო, ამბობ თქვენ? არა, არაფერი არ აქვს. დაგვეხმარა რამდენიმე კეთილი ადამიანი, ესე გავიტანეთ თავი, ასე ერთი კვირა. იმის შემდეგ შივრებით ყოფილვართ, ყოფილა შემთხვევა, ბავშვი ჭამდა მარილს და წყალს აყოლებდა. მარილს და წყალს, გასაგებია. აი ახლა ხო, ახლა ქუჩიდან მაგალითად ყემას კრეფავ და ის მომაქვს, იმას ვაჭმევ. დღესდღეობით არაფერი არ აკვაქვს. ელენე, მე ბოდიშს ვიხდით ამ ემოციისთვის, მე ბოდიშს ვიხდით ჩვენს მაყურებელსაც, ბოდიშს ვიხდით თქვენი ცრემლებისთვისაც, მაგრამ ეს არის რეალობა, რომელშიც ადამიანები ცხოვრობენ. ეს არის რეალობა, რომ ადამიანებს შეათ, იმიტომ რომ არ აქვთ პური. ელენე, ბოდიშს ვიხდი კიდევ ერთხელ, ეს ჩემთვისაც ნამდვილად ემოციური მოსაყოლი ამბავია და კიდევ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან ასეთი. სოციალური დახმარება გაქვთ, მაგრამ არ არის საკმარისი. თუ მიმართეთ სახელმწიფოს დამატებითი დახმარებისთვის რაიმე ტიპ, რაიმე გამგეობას თუ მიმართეთ, არ ვიცი, ვინმეს თუ მიმართეთ და უთხარით, რომ თქვენ მარილს და პურსაჭმელს. სოციალური დახმარება მაქვს. მაქვს 240 ლარი მაქვს. მიმართე გამგეობას დახმარებისთვის, მაგრამ გამგეობამ გადამამის ამართა მერიაში. მე ვცხოვრობ ვარკეთილში და
ამ каратинის დროს მერიამდე უბრალოდ ვერ მივაქცევდი და ვერ მივიდოდი. არ მაქვს ინტერნეტი. მითხრეს რომ შეიძლებოდა ინტერნეტითაც მომეთხოვნა და ამეწერა განცხადება მერიაში, მაგრამ ვერ მოახერხე ეგეც. ეს მხოლოდ ინფორმაციით შემოიფარგლა გამგეობა, არ მოსულა თქვენთან ადგილზე, არ დაინტერესებულა, არ შემოგთავაზოთ თუ თვითონ გააგზავნიან წერილს თქვენს ნაცვლად. მივწერე კიდევაც მეზობლიდან, მე თვითონ ჩავედი გამგეობაში, მაგრამ როგორც აუთხარი დახმარებაზე, ეგრევე მითხრეს, რომ მერიას უნდა მიმართოთ ჩვენ არაო. ელენე, მე იმედი მაქვს, რომ შესაბამისი ორგანოები ამ ინტერვიუს ახლა უსმენდნენ. მე მესმის, რომ თქვენს და ბევრ ადამიანს ამ ქვეყანაში კეთილი ადამიანების დახმარების იმედი აქვს, მაგრამ სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ნებისმიერ მოქალაქეზე. მაშინ როცა მას საგანგებო პირობებში აი ასეთი ვითარება ექნება. მადლობა ელენე, მე ჯანმრთელობას გისურვებთ. თუ გეშინიათ ვირუსის, ესეც მითხარით. ვირუსის უფრო არ გეშინია, ვიდრე შიფშილით დახოცეს. დიდი მადლობა ელენე. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ჩვენ დავინტერესდებით ამ ამბის გაგრძელებით. და მივადევნოთ თვალყურს იმას, რომ შესაბამისმა ორგანოებმა მეტი გაიგონ თქვენი ისტორიის შესახებ. მადლობა ელენე, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ოტე ერისთავია ახლა ჩვენი სტუმარი, ცოტა ხანში EMC-ის წარმომადგენელი იქნება. მე გეტყვით, რომ EMC-ის საგანგებო განცხადებაც გაავრცელა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორია სამთავრობო პროგრამა, რომელიც გამოაქვეყნა, რომლის პრეზენტაციაც გახარიან პარასკევს გამართა. მოგესალმებით კოტე, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენ უსმენდით ამ ქალბატონებს, თუმცა ეს თქვენთვის არ უნდა იყოს სიახლე. EMC-ში კურირებთ იმ დეპარტამენტს, რომელიც ძალიან ახლოს არის ადამიანებთან, რომლებსაც სოციალური პრობლემები აქვს. აი ეს 300 ლარი, ამით დავიწყოთ. ერთჯერ არის 300 ლარი, რომელიც არ ერგება თვით დასაქმებულებს, რომლებიც ფიზიკურ პირებთან მუშაობდნენ. როგორ აფასებთ ამას? გამარჯობა, მოგესალმებით. მიუსალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან ძიმე ამ ისტორიების მოსმენა, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი ადამიანი, ასობით ათასი ადამიანი დარჩა შემოსავლის გარეშე, ფორმალურად თუ არაფორმალურად დასაქმებული, თვითდასაქმებული. ეს ადამიანები, რომლებიც დამოკიდებულები იყვნენ მთლიანად ან ნაწილობრივ უცხოვრითიდან გამომდინარე ცხოვრთანხებზე ან ადგილობრივად ხარდაჭერაზე, ხო, ეს ადამიანები ისევე როგორც სოციალურ დაუცველები, რომლებსაც სხვადასხვა ყავდან ქვემოთ კიდე მხარდაჭერა და მათაც შეუმჩნდათ შემოსავალი საბოლოო ჯამში გავათავაზდები სოციალური კატასტროფის წინაშე და ერთის უნდა კარგია სახელმწიფო მოახერხა რაღაცა რესურსების მობილიზება და ეს პაკეტი სოციალური მხარდაჭერის დაიდო, თუმცა ეს პაკეტი თავის თავად ხარვეზიანია და ჯგუფს არ მოიცავს. კოტე, ხარვეზიანია იმიტომ მხოლოდ რომ აი ქალბატონები ამ პაკეტის მიღმა დარჩნენ, ორი ქალბატონი ტონი, რომელიც ჩვენ ახლა ჩავრთეთ, უკიდურესად გაჭირვებულები, ასეთი ბევრია ამ ქვეყანაში. მათ სახელმწიფო მუთხრა არაფერი პრინციპში. აი ამ ნაწილზე მინდა რომ გითხოთ, რა ქნან ამ ადამიანებმა საგანგებო მდგომარეობას? მერიამდეც კი ვერ მივიდა საგანგებო მდგომარეობის დროს, მანქანით გადაადგილება იყო აკრძალული, რომ ეთქვა რომ მარილს და პურს ჭამსო ჩემი შვილი. აი ამ ხალხმა რა ქნას? ვინ უნდა გასცეს ამაზე პასუხი? რა ქნას ამ ადამიანებმა? Ну, ერთმნიშვნელოვნად სახელმწიფო უნდა გასცეს ამაზე პასუხი. სახელმწიფო არის ვალდებული, თუ ის ერთი ხერით ზღუდავს ადამიანების საქმიანობას, ზღუდავს მათ შემოსავლის რაღაც ელემენტარული საარსებო რესურსების მიღების შესაძლებლობას, მეორე ხელით უნდა უზრუნველყოს შესაბამისი შემწეობა და დახმარება. მაგრამ ზოგადად მინდოდა, მე თქვა და ამით მინდოდა დამეწყო 50 წელი ამ ქვეყანაში ვერ უზრუნველყავით ის, რომ რაღაც ელემენტარული სოციალური დაცვის სისტემა გაგვემართა, რომ ორი თუ სამი თვით მაინც გადაგეგეურებინათ ადამიანებს აი ეს კრიზისი, ჩვენ ვერ შევქმენით სოციალური დაცვის სისტემა ისეთი მნიშვნელოვანი კომპონენტები, როგორც არის უმშევრობის დაზღვევა თუ უმშევრობის შემწეობა, ჩვენ არ აგვაქვს შრომის სწორი პოლიტიკა და ბევრმა კომპანიამ ნახეთ როგორ ისარგებლა ამ ჩავარდნებით შრომის კანონმდებლობის და როგორ არაკეთილ ცენტრებზე ბოლოდად გამოიყენა შექმნილი ვითარება და გაუშვა თანამშრომლები, კი ბატონო, თანამშრომლების სამსახურიდან. ანუ ამ კრიზისიდან ჩვენ უნდა გამოვიტანოთ სწორი დასკვნები და დავიწყოთ რეალურად სოციალურ სახელმწიფო შენებლობას, სოციალურ გამართული სოციალური დაცვის
სისტემით, უნივერსალური ჯანდაცვით და ნახეთ როგორ მნიშვნელოვანია უნივერსალური ჯანდაცვა, თან რეალური უნივერსალური ჯანდაცვა, სწორი დასაქმების, სწორი შრომის პოლიტიკით. ხო, ხა შეიძლება უშუალოდ ეს ხა ეს გძელვადიანი ხანგძლივი გეთანხმები თამაში, რომ საქართველოს მოქალაქე საჭიროებს ელემენტარულად ღირსეულ პაკეტს სოციალურ სამ ქვეყანაში, მაგრამ დღეს რა ქნა ამ ადამიანებმა დღეს უდგათ საგანგებო მდგომარეობის საჭიროება. დამატებითი რესურსები იქ სადაც საჭიროა, ხო? ამ ეს იქნება შიგნით სახელმწიფო შიგნიდან თუ გარედან და დიდი ალბათობით უკეთესი იქნება იგივე საგარეო ალის აღება, ვიდრე და ბევრი ლაპარაკი ამაზე, რატომღაც საპენსიო ფონდის ჩანასახშივე ჩაგვაზე, ხო, ამ რეფორმის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თავის თავად, ხო? ანუ სახელმწიფო უნდა იზრუნოს დამატებითი რესურსების მოძიებაზე. ეს რა მიმართულებებით, ხო, სად არის ხარვეზები ამ პაკეტში? პირველ ეს არის დავიწყოთ იგივე თვითდასაქმებულები, თვითდასაქმებულები დღეს იღებენ ნაწილი თვითდასაქმებულების იღებს 300 ლარიან შემწეობას ერთჯერაც და ამას ეხება საექსპერტო ექსპერტის ცოდნა ჭირდება, რომ ვთქვათ, რომ ეს არის რა თქმა უნდა არ იქნება საკმარისი, ამიტომ სახელმწიფო ან დამატებითი რესურსები უნდა მოიზიდოს ამ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში, ან სოციალური დაცვის პროგრამების მიმართულებით და გაამარტიოს და მოქნილი გახადოს ეს პროგრამები და ეს ადამიანები ჩაერთონ, რა თქმა უნდა, თქვენ კითხვაზე კიდევ ერთხელ უნდა უპასუხო, რომ სახელმწიფო არის ვალდებული ეს გააკეთოს. ის ჯგუფები, რომლებიც საერთოდ თვითდასაქმებული ადამიანები, რომლებიც ფიზიკურ პირებთან იყვნენ და საქმებულები, ხო, როგორც გავიგეთ, თქვენ მათთვის არ არის განკუთვნილი ეს პაკეტი, ანუ რაღაცა მომვლელები, ძიძები, დამხმარეები, დამლაგებლები, ხო, ძირითადად ქალები და მათი შრომა ისევ და ისევ ასეთი უხილავი რჩება სამწუხაროდ. რომლები ძირითადად არიან ოჯახში ერთადერთი შემომტანები, ისინი არჩენენ ოჯახებს. რა თქმა უნდა, ხო, ანუ სახელმწიფოს მნიშვნელოვანი, ანუ ეს პაკეტი ვერ ჩაითვლება მათ შორის გადარჩენის პაკეტადაც, ხო, აქ საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფო ვალდებულია დამატებით უზრუნველყოს, დამატებით რესურსები მოიძიოს ამ ადამიანებისთვის, ხო? გარდა ამისა ჩვენ საუბრობთ ასევე კონკრეტულ ჯგუფებზე, რომლებიც დარჩენ ზოგადად პაკეტის მიღმა, ხო, ესენი არიან როგორც თქვი ადამიანები, რომლებიც დამოკიდებულები იყვნენ უცხოურ გადმოლის ხებზე და ვიცით როგორი რადიკალურად შემცირებული არის გზავნილები, ფულადი გზავნილები, ხო, განსაკუთრებით დასავლეთის ქვეყნებიდან, ის ადამიანები, რომლებიც ადგილ საქართველოში დასაქმებული ადამიანების ხარდაჭერის იმედზე იყვნენ და მათაც ან შეუმცირდათ, ან საერთოდ აღარა აქვთ შემოსავალი, ეს ადამიანების რაღაცნაირად მოქნილად უნდა იყვნენ ჩართულები სოციალური დაცვის სხვადასხვა პროგრამაში, სხვადასხვა პროგრამებში, მუნიციპალიტეტის დონეზე თუ ცენტრალურ დონეზე. ასევე ამ პაკეტის მიღმარჩება დიდი რაოდენობაში შეშლილი შესაძლებლობის მქონე პირების, ხოლო ცირე რაოდენობას მოიცავს ეს პაკეტი და მნიშვნელოვანია მათ სკენაც მიიმართოს სახსრები, ისევე როგორც უსახკარო ადამიანებისთვის, უსახკარო ადამიანები მოიხსენება ძალიან დიდი ხანია და ყოველთვის ყურადღების მიღმა იყვნენ. კი ბატონო, ამჯერადაც საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში, კომენდანტის საათია, მაგრამ მათ არსად წასასვლელი არ აქვთ საწავლზე. ყოველთვის ნაკლებად ინფორმირებულები არიან, როცა ვამბობთ, რომ რაღაც სახლში უნდა დავრჩეთ და ტელევიზორიდან მოუწოდეთ ადამიანებს, პირველში უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბევრს სახლი არ აქვს საერთოდ, ხო? ამიტომ უსახკაროების მხარდაჭერა მათი გაზრდა. ან არ აქვს, კი ბატონო, კოტე, ან არ აქვს უსახკარო, ან აი ორი ადამიანი, რომელიც ჩვენ ახლა ჩავრთეთ, რისკის წინაშე დგას, რომ უსახკარო დარჩეს, იმიტომ რომ ორივე ცხოვრობს ქირით და როცა ადამიანს საკვები ფული არ აქვს, ის ქირის გადახდას ვერ მოახერხებს. ანუ ბევრი უსახკაროების არმიაც შეიძლება გაიზარდოს ამ ქვეყანაში, თუ ეს აპოლიტიკა ასე გაგრძელდა. ანუ როცა ვლაპარაკობთ ფულადახმარებებს, მარტო ფულადახმარებებით, რა თქმა უნდა, არ შემოიფარგლება სახელმწიფოს პასუხისგებლობა. ფულადახმარებებთან ერთად სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს სხვადასხვა ტიპის ხარდამჭერი სერვისები, იქნება ეს რაღაცა, რა ვიცი, მათი ვალების გადავადების რესტრუქტურიზაციის მიმართულებით ხარდაჭერა და ვიცით, რომ ბიზნესებს ეხმარება სახელმწიფო, ხო, დიდ რესურსებს იმაში, რომ ბიზნესების სესხების რესტრუქტურიზაცია მოხდეს და ის ადამიანები, რომლებიც რეალურად შემოსავლის გარეშე რჩებიან, მათი ვალების ჩამოწერა, ჯარიმების ჩამოწერა მაინც უნდა მოხდეს. გარდა ამისა, ამ ადამიანებს უნდა დაეხმარონ იგივე კომუნალურების გადადებაში, ყველას არ მოიცავს ის შეღავათი კომუნალურებზე დღეს რაც არსებობს და ეს კომუნალურების გადადება უნდა გახანგრძლივდეს, ხო, გადავადება კომუნალურების გადასახადებისა. გარდა ამისა, საკვების მიმართულებით შეიძლება მნიშვნელოვანია სახელმწიფო უფრო აქტიური იყოს, უფრო აქტიურად ჩაერთოს როლს დისტრიბუციაში, საკვების ასე ეგრე ვაუჩერების დარიგებაში, ხო, ან მნიშვნელოვანია, რომ ვაუჩერების სისტემა იყოს შემოღებული, იმიტომ რომ ამ მიზერულ ახლა ადამიანებს საკვების პრობლემა უდგათ, კი, ვაუჩერის, რა თქმა უნდა, და ვერ ვიცით საკვების ვაუჩერი მათ უშველი და აი ამ ყოფითი პრობლემის გადაჭრაში დროებით რა საკვირველია.
ხათქმა დროებით ან ჩვენ ვაპარავთ კრიზისის პერიოდში ხო რა რაზომები უნდა იქნეს მიღებული როგორც თქვი ანუ ეს ადამიანები არიან აი ეს ჯგუფები რჩებიან რეალურად ამ პაკეტის მიღმა გარდა ამისა ანუ ფორმალურ სექტორზეც უნდა თქვა თორე სიტყვა ხო ყველაზე ასე თუ ისე ყველაზე კარგ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ახლა ამ პაკეტის თუ შეიძლება ამას კარგ მდგომარეობა დაერქოს რა უნდა ფორმალურ სექტორში დასაქმებული ყოფილი დასაქმებული ადამიანების დარჩენ შემოსავლის გარეშე და ყველაზე მარტივად უბრალოდ ადმინისტრაციის იდენტიფიცირება შეიძლება მარტივად გებადა მათაფსურად 200 ლარი რაც რეალურად არის მოქმედი სარსეო მინიმუმი და ჩვენ ვიცით ეს სარსეო მინიმუმი რო ძალიან ხარვეზიანი მეთოდოლოგიით იწყება 6 ლარი ნაკლები ამ სარსებო მინიმუმს ხო ხო და ნუ სარსებო მინიმუმი ძალიან ხარვეზიანი არის და არ უზრუნველყოფს რაღაც მინიმალურ ღირსეულ არსებობას და არც გადარჩენისთვის იქნება საკმარისი თუ დამატებითი ხარდაჭერა არ იქნება უზრუნველყოფილი ამ ადამიანებისთვის სხვადასხვა სერვისების სხვადასხვა ხარდაჭერითი აქტივობების კუთხი სახელმწიფოს მხრიდან ხო ასე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ რაც პაკეტთან მიმართებით ტიპის კრიტიკა ჩვენ გვაქვს ეს არის ის რომ 2 მილიარდზე მეტი ლარი არის გამოყოფილი ბიზნესის მხარდასაჭერად, კერძო სექტორის მხარდასაჭერად და სამწუხარო დიწილად უპირობო ტიპის მხარდაჭერა და არ არის გათვალისწინებული ეს ღონისძიებები რომელიც დაავადებულებდა ან ახალისებდა ბიზნესს რომ შეენარჩუნებინა დასაქმება, შეენარჩუნებინა ხელფასები, ხო ერთი რაც არის გათვალისწინებული ეს არის შეღავათი საშემოსავლოზე, თუმცა სამწუხაროდ ერთის მხრივ ეს საშემოსავლოს შეღავათი არის გათვალისწინებული, მეორის მხრივ რაღაცა ნორმალიზება ხდება. გასაგებია. ისეთი უკანონო პრაქტიკის, როგორც არის უხელფასო შეგულებაში გაშვება და თუ ამის ნორმალიზება ხდება, მაშინ ბიზნესის არჩევანი თუ არის ან უხელფასო შეგულებაში გაუშვას ადამიანი და შეინარჩუნოს სამუშაო ადგილი, ან უფრო რაღაცა ნაკლები ხელფასი გადაუხადოს ადამიანს, რა თქმა უნდა, დიდი ნაწილი ბიზნესის არჩევს პირველს და გაუშვებს დიდი მადლობა კოტე, ჩვენ უნდა მოურჩეთ სამწუხაროდ, ჩვენ დაგითმობ დროს კიდევ, იმიტომ რომ ეს პრობლემები, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, ყველა ადამიანს ეხება, ეხება ყველაზე მოწყვლა ჯგუფებს და განსაკუთრებით საინტერესოა. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. და მძიმე ვითარების ფონზე დღეს ყველას დაგამახსოვრდებოდათ კადრი, რომელიც ყველა ტელევიზიის ეთერით გავიდა. პანდემიას ხელი არ შეუშლია ქვეყნის არაფორმალური მმართველობისთვის თავისი ჰობი გაეგრძელებინა. ამჯერად ხობის მუნიციპალიტეტის სოფელი ქარიატი ორი მრავალწლოვანი ჭადრის ხეები ზინა ივანიშვილის დენდროლოგიურ პარკში გადაიტანეს. ხეები სპეციალურად გამზადებულ ნავზე იყო მოთავსებული და მათი ტრანსპორტირება ყულევის ტერიტორიაზე არსებული მდინარის გავლით მოხდა. ეს არის ორი პარალელური რეალობა ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა რომ უყურეთ პოლიტიკის ფორმულას. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ.